Čia gulė dar atsimt. Bogas elma bit. Dres mi arva pirep. Arčiau nebišė degėbze savo vars. Radgan meure turė daništulį beurganda. Arminda rom. Am procesi relat. Čareva savit gamovides, romelime politikuri dzalis šepaseba. Magram, imis gamaru dres zustat pirvel saatse, anu maši roca tkentan var, დაიწყო სასამართლო ქუთაისში, სადაც მეც ვიყავი მიწვეული, როგორც მესამე პირი. ნაციონალური მოძრაობა უჩივის ქართულ ოცნებას, არჩევნების გაყალბებას. თავისთავად მე ვამჯობინე ჟურნალისტებთან მოსვლა, ვიდრე იმ სასამართლოზე დასრება. ჯერ ერთი რომ კუბლაშვილის სამართალს მე არ ვცნობ, მას მარტო ბატონი ბიძინავენეშვილი ცნობს ქუთაისში და თბილისში და საქართველოში საერთოდ. ამიტომ ვიდრე კუბლაშვილია სასამართლოს სათავეში, ეს არის მონური ფსიქოლოგიის ადამიანი, რომელიც ჯერ იყო სააკაშვილთან და ეხლა კიდე სხვების დავალებებს ასრულებს. სასამართლო დამოუკიდებელი ვერ იქნება. მოსამართლე სასამართლო, რომელსაც თავმჯდომარე ეთხოვს პიროვნება, რომელსაც ბუკიას ბაღი მიითვისა და ამ ქვეყნისათვის მძიმე პერიოდში ისეთი სასახლე ააშენა, იმ სასამართლოს თავმჯდომარეს მე არ მჯერა, ამიტომ მე ამ სასამართლოში არასდროს არავითარ არ შევიტან და არც კიდე შევეცდები რომ მონაწილეობა არ მივიღო და ამიტომ არც წავედი იმ სასამართლოზე, სადაც მიწვეული ვარ. არ მივიღე მონაწილეობა იმის გამო, რომ პოლიტიკური ყაჩაღები მომრავლდნენ, ამ არჩევნებმა დაადასტურა, რომ საერთოდ პოლიტიკა საქართველოში მიყავს პოლიტიკურ ყაჩაღებს. თუ რაიმეზე აგებინებენ პასუხს ქართულ ოცნებას და მის მთავარ პირს, ბატონ ბიძინიავანიშვილს, აგებინებენ იმ სიებისათვის, რომელიც მათ წარადგინეს რაიონებში. ამ სიებს არც ნარკომანი აკლია, არც ცისფერი, არც მხედრიონელი, არც ყაჩაღი. ეგ არ ეხება მარტო ქუთაისს, ეხება მთლიანად მთელ საქართველოს. მე იმერეთში ძალიან ბევრი რეგიონის ანალიზი მაქვს გაკეთებული. სამწუხარო ის არის, რომ ადგილებზე ჟურნალისტთა კორპუსი არის სუსტი და ესე იგი არასამთავრობო სექტორი არის სუსტი და ვერ ხერხდება საქართველოს მოსახლეობამ გაიგოს, რომელმა პარტიამ ვინ წარადგინა სიების მიხედვით. მე ამდენი ფულიანი ქართული ოცნების სიებში რაც ვნახე და ამდენი სხვების გამხლეფი პიროვნება, რაც კი შემილია ქუთაის მაგალითზე და ბევრგან ვისაუბრო კიდე მთელ საქართველოში, მე არ მგონია ოდესმე რომელიმე პარტიას თავისიებში ყავდა. ალბათ ეს გარკვეულ პერიოდში ამას აკეთებდა მოქალაქეთა კავშირი და იდეოლოგია მოქალაქეთა კავშირისა დღეს როგორც ნაცმოძრაობაში, ასევე ქართულ ოცნებაში. ესე იგი დღეს შედეგებთან დაკავშირებით, რაზეც უჩივის ერთი პარტია მეორეს, მე ვთვლი, რომ ამაში ჩვენი მონაწილეობა, რომელიმე პოლიტიკური ძალის მონაწილეობა, იქნებოდა შეცდომა. მაგრამ ყველაზე დიდი შეცდომა არის ის, რომ დღეს რომ გაშლი გაზეთებს, რა არ იწერება, თუ ეს მართალია 1%-იც კი, რაც გაზეთებში წერია. და მე დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით მაღალი პროცენტიც არ მართალი, რაც გადაიცემა ტელევიზიებით და რაც გაზეთებში იწერება. გაგრძელდა საქართველოში ის, რაც ევროპაში არცერთ დემოკრატიულ ქვეყანას არ აქვს. რაც გინდა ილაპარაკე, ვისეც გინდა ის ილაპარაკე, რაც გინდა ის თქვი, არავინ არავითარ პასუხს არ ცდხოს. არც იმას, ვისეც ლაპარაკობ და არც შენ, რომელიც მართავს თუ იტყვის ლაპარაკობ, ესე იგი ამას მნიშვნელობა არ აქვს. აი დღეს თუ აინტერესებთ არჩევნებთან დაკავშირებით, ჩვენი პოზიცია ასეთია. უნდა გადაითვალოს არა რამდენიმე უბანი, რომელსაც ამას ნაციონალური მოძრაობა ამბობს, არამედ უნდა დაითვალოს საერთოდ ყველა ყუთი უნდა გაიხსნას. თუ სადმე არა ერთ ქალაქში მაინც გააკეთეთ ქუთაისში ეს და თქვენ ნახავთ საშინელებას. ვიმეორებ, ნახავთ საშინელებას. მე ამ შემთხვევაში არ ვლაპარაკო პიროვნება, რომელიც ვთქვათ არჩევნებში მონაწილეობდა და ის შედეგი ვერ მივიღე, რომელსაც ველოდი. არა, აქ ჩემზე არ არის საუბარი. ნუ ფიქრობ ჩემზე. ვიფიქროთ საქართველოზე, სადაც მდგომარეობა იმაზე უარესია, ვიდრე გონია. ქვეყანაში, სადაც არჩევნებს ატარებენ ადმინისტრაციულ ორგანოები, სადაც არჩევნებს ძირითადში უშიშროება ატარებს და უშიშროების ის კადრები, რომლებიც კაკებიდან მოდიან. და მე ძალიან კარგად ვხედავდი, მე მიმაჩნდა, რომ
سيجي ويدرك إمرتش غوبرناتوري ويقاوي سايرتو تاروا كاريب ديار تشونه بتاع سايرتو ميماتشين داروم وشي شروي بيس رولي كأنا شيء عند خلود ساخن سيبوس وشي شروي بس عند يخص دارا أرتي بيس دان كده كلاكش ده رايونه بشي راخته بس سامارت سخينه وراز درس كتبة بولشيفي كوري سيجي وشي شروي با بروندة با ساكرتولوشي ناتشونال مدرابا مزجا كده دام ساكزلبس سيجي كارتولي أتصنبا მე ვისაც ხედავდი, ვინც მოვიდა და უყურებდი იმას, რომ 2003 წლის წინ თამაშობდნენ, ესე იგი იყვნენ მოქალაქეთა კავშირთან, მაგრამ ამავე დროს ნაციონალურ მოძრაობასთან და სააკაშვილთან იყვნენ შერწყმულები, ეს ყველაფერი კარგად უნახეს ზესტაფონში, როდესაც ესე იგი მთელი უშიშროება მისი ხელმძღვანელი, დიმერეთის ხელმძღვანელის და ესე მონაწილეობით იდგნენ და ხუთი კაცი კარებში არუშვა და განგებელს და იმის ეშინოდათ. და როდესაც მე მივედი იმერეთის გუბერნატორი და ჩავჭერი ეს შევედი, გამოფრთხილეს, რომ სააკაშვილი მოდის იქედან და რატო გააკეთე ესეთი რამ. ესენი იყვნენ უკვე მონები სააკაშვილის. ეხლა დღეს სააკაშვილის უღალატეს მერე გახდნენ, ესე იგი ივანიშვილის მონები და ესე მომთაბარეობენ 25 წელია ამ ხალხს ვაკვირდები და 25 წელია ეს გრავიტაციულ მუდმივასავით არის ეს ხალხი, რომლებსაც ყავ თავის მეწარმეთა ბიზნესმენთა ჯგუფი და ესენი ატარებენ არჩევნებს. თუ არ გცხვენიათ ხომ აღლა გეუბნებით უშიშროების გაპარპაშებას თქვენ ქართველი ხალხი ასეთ და ადმინისტრაციული ორგანოების გაპარპაშებას ქართველი ხალხი ამის უფლებას თუ მიცემს რომელიმე პოლიტიკურ ძალას ეს იმას ნიშნავს რომ თავის დასამარებას აწერს ხელს ერთი ვიცი ასეთი ფაქტი როდესაც მიხეილ სააკაშვილმა მადლობა გადაუხადა თარგამაძეს არჩევნების ჩატარებისათვის არჩევნების შედეგებისათვის 1999 წელს ძალიან გული დამწყდა რომ იგივე გააკეთა ღარიბაშვილმა და ამ არჩევნების შედეგების მიხედვით თქვა რომ არჩევნები რომ შვიდ გარემოში ჩატარდა ეს არის დამსახურება პოლიციის და მისი მინისტრისო კატასტროფა რომელ ქვეყანაში შეიძლება არჩევნების შვიდ ჩატარებაზე პასუხს აგებდეს პოლიცია ეგ არ ვიცი ესე იგი ეს არის რეალურად აღიარება იმისა რომ პოლიცია და უშიშროება ატარებდა არჩევნებს ამიტომ წარმოუდგენელია რაიმე შედეგებზე ისაუბრო ამ შემთხვევაში მით უფრო რომ ესე იგი როდესაც პრემიერ-მინისტრი გააკეთებს განცხადებას მე კიდე ასე ერთ ასეთ განცხადებას რომ ხალხი არჩევნებზე არ მივიდა იმიტომ რომ ჩვენ გვენდობა ნუ ეთყობა ასკარად არ არიან კულში რამდგომარეობა ადგილებს მე გეუბნებით კონკრეტულ ფაქტებს რომელსაც გადამოწმება არ ჭირდება თუ არ გეშინიათ გახსენით ყველა ხუთი მარტო ქუთაისში თუ არ გეშინიათ ნახეთ რას ნიშნავს რუსთაველი 79-81 სადაც 4 ბინა არ არსებული ბინა ჩაწერული 79 B19 79 B1 81 B3 81 B11 არ არსებული ბინებია რუსთაველის 79-სა და 81 შორის 4 მრავალსართულიანი არ არსებული ბინაა სადაც მიიღეს ასე იგი თითქოს იქ ხალხი ცხოვრობს თუ არ გეშინიათ ნახეთ ერთი რას ნიშნავს ნიკიას მუნიციპალიტეტში 58 საცხოვრებელი ბინა რომელიც აღრიცხული არ არის 6000 ამორჩევი. თუ არ გეშინიათ რა პრობლემა, მე გეუბნებით კონკრეტულ ფაქტებს. ან თემურ შაშიაშვილი ტყუის, ან თქვენ ტყუიხართ. და ამბობთ იმას, რაც არ არსებობს ქვეყანაში. კიდე უფრო გავაგრძელოთ აი ესეთი დღეს რისთვისაც ვიყავი მეწეული და ახლა ნაციონალური მოძრაობის დუდუგზე, ვინც ბუქნაობს და ვინც ნაციონალურ მოძრაობას მიცა ხმა, ან კიდე ქართულოსნებას მიცა ხმა, ამ დარწმუნებულიო ბევრი ნანობს და რაც უფრო დრო გავა, მით უფრო ინანებს, მაგრამ აი აგერ უბანი 70. 405 ამორჩეველი. 13 გაუქთა. 366-მა მიცა ხმა, 86 ბიულეტენი არ ჩანს. კაროსელი და ატრიალეთ ბატონებო. 86 ბიულეტენი არ ჩანს, ეს აგანგაშოა, ვინც მოისმენთ ამას, ამას რა თუნდა სასამართლო. 86 ბიულეტენი, კაცი მოვიდა, აგრიცხულია რომ არჩევნებზე შემოვიდა, შემოხაზულია რომ ხმა მიცა და 86 ბიულეტენი არ ჩანს ბატონებო 70-ე უბანზე. ამაზე მეც აგანგაშო ფაქტი გინდათ, მაგრამ არა, თქვენ აგრძელებთ სააკაშვილის კურს იგნორირება, ვინც რა არ უნდა ილაპარაკოს, არც ერთი ფაქტი არ უნდა შევისწავლოთ და უნდა მიხვიდე იმასე კუბლაშვილის სამართალში, კუბლაშვილის სამართალში მე არ მივალ, გეუბნებით აგერ ფაქტებს, რომელსაც დიდი შესწავლას არ ჭირდება ამას, 5 წუთი უნდა ამის გადამოწმებას. 93 უბანზე, აი შეგლიათ ასეთ სიზუსტე წარმოიდგინოს ვინმე ჟურნალისტმა, რომელიმე მოქალაქემ ის ამას მოისმეს. 1380 ამომრჩეველი იყო რეგისტრირებული. ბიულეტენი მიიტანეს ზუსტად იმდენი, რამდენიც დაფიქსირდა ამომრჩეველი, 358. კი მაგრამ ბატონებო, იქ სადაც 1380 ამომრჩეველი იყო, 358 ბიულეტენი რატო მიიტანეთ და ზუსტად 358 როგორ მივიდა? იგივეს გეუბნებით, ესე იგი 79 უბანზე, სადაც
Ataskras ormuzda tuhamet ya mukchevli iqo registrere bo'li. Ormusa oras ormuzda tuhameti biuletani miitanet. Ta oras ormuzda tuhameti miyuda zustat. Eklamaze uvaresi. Kinda traime pakte biimus. Ataskras samuzda otxi majoritaruli da. Atas eksasi meris biuletaniya gaukmebo'li. Gaxsenit meris biuka gaukmebi zeki biuletanebi gaukmebo'li. Me madluba minda utxra im 7000 adamian romats xmamomtsa. Zeki 5000 lari az kharjav მერობის მერის არჩევნებში და ვიღებ 7500 ამ ხალხისთვის სიცოცხლის ფასად უნდა იბრძოლო რომ ამ ეს ხალხი არის წესიერი ადამიანები ვინც საკუთარი ნებით მივიდა არჩევნებზე მათ ძალიან კარგად მიცეს ხმა და მე ამ ხალხის მადლობელი ვარ ვინც მიიყვანეს ყველა ჩვენს ეწინააღმდეგ გოდ გამოვიდა ვინც გონებით მიცა ხმა ის ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო თუნდაც ჩემს ძინაამდე გრომიცა ხმა მაგრამ ვიცი რომ ძალიან ბერმა მე დამიჭირა მხარი ვინც კუჩის კარნახით მიცა ხმა იმათ ესე იგი საკუთარი თავის და საკუთარ თავსაც ესე იგი უღალატეს თავის ძინაპრების საფლავებსაც და თავის შვილის მომავალსაც ეხლა თქვენი ეკითხავთ რას პირდებოდნენ ასეთ ხალხს ხალხს პირდებოდნენ და ყველაზე მძიმე პროგნოზი მართალია არ მინდა რომ გავაკეთო ანალიზი მაგრამ ეს ორი რამ მაინც უნდა ვთქვა ხალხს პირდებოდა ნაციონალური მოძრაობა თუ გავალთ მეორე ადგილზე არ მოგდენო პირველი ადგილი გვინდა თუ გავალთ მეორე ადგილზე ახალგაზრდებს ეუბნებოდნენ რომ ევროპაში გაგიშვით თქო იცით ჩვენ როგორი კავშირი გვაქვს ევროპასთან იგივეს ეუბნებოდა მოქალაქე ესე იგი მოქალაქეთა კავშირია იგივე ნაცმოძრაობაც და ესე იგი ქართული ოცნებაც ისინიც იგივეს ეუბნებოდნენ რომ თუ ჩვენ გავალთ პირველ ადგილზე ახალგაზრდებს ეუბნებოდნენ რომ ჩვენ გაგიშვებთ უცხოეთში მე დარწმუნებული ვარ რომ 200000-მდე კაცი რომელიც მზად არის რუსული პასპორტი მიიღოს ამას ემატება თუ მაგრად არ დავდექით 50-60000 კაცი შეიძლება ამ წლის ბოლომდე ქართველი გავიდეს გარეთ. აი ეს რაც უნდათ დასავლეთის იმ წრეებს რომელმაც თავის შედეგებს უკვე მიაღწია საქართველოში. მე ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ეს არჩევნები იყო არა დემოკრატიის აღზევება როგორც ამას ხელისუფლება ლაპარაკობს. ეს იყო სოროსული ძალების ძალის დემონსტრირება 2003 წელში სოროსულმა ძალებმა თავისუფლების ინსტიტუტმა მიაღწია იმას რომ დააჭდნენ რესპუბლიკას თავზე და მოვიდნენ ხელისუფლებაში 2003 წელში ცენტრალურ გულებში 2014 წლის ადგილობრივი მარჩევნებმა დაადასტურა რომ ისინი მოვიდნენ უკვე ადგილობრივ დონეზეც. აი მე ფაქტი მინდა გითხრათ გვარის გარეშე. როდესაც მინისტრის მოადგილე გადავა და მის ადგილს იკავებს მიზი ბიძაშვილი. ეს ბატონი ბიძინასათვის ნორმალურია. ეს კაცი წავა ქალაქის მერად და რო გადადგება ქალაქის მერობიდან მის პოსტზე დაინიშნება მისი თანაკლასელი. ეს სექტა არ არის ბატონები. აბა რა არის? ვინ ხართ თქვენ მაშინ? სექტა ხართ, აბა ვინ ხართ? შეიძლება რომ მინისტრის მოადგილე რო წავა მისი ბიძაშვილი დარჩეს მის ადგილზე, კაცი რომელიც 26 მაისთან დაკავშირებით ყველასათვის საეჭო ქმედებებშია მიღებული, მიშემჩნეული. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მისი ბიძაშვილი ქუთაისში დაინიშნება და როდესაც გადადგება ის თანამდებობიდან როწავა მისი ის დაინიშნება იმაზე რა ქვია მისი თანაკლასელი დაინიშნება და ესენი ყველანი არიან სოროსის სკოლა გამოვლილები. მე მიულოცე ბატონ ნორმანს არჩევნების შედეგები. მე არ მინდა ამ ეტაპზე ვთქვა რომ სამძიმარი ქართულ ხალხს, მაგრამ ამისკენ კი მიდის საქმე, მიულოცე ნორმანს ესე იგი ამერიკის ელჩს არჩევნები, იმიტომ რომ ამერიკამ შეძლო თუ 2003 წელში წინა ელჩმა შეძლო ის რომ 2003 წელში არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მოვიდნენ ხელისუფლების სათავეში 2014 წელში სოროსული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მოვიდნენ ადგილებს ეს არის კატასტროფა ძალიან მიხარია რომ ბევრი გამოეხმაურა ჩვენს ინაადებას რომ 8 ივლისს ხდება პირველი საინიციატივო შეკრება ჩვენ ვამბობთ რომ მდგომარეობა იმაზე უარესია ვიდრე გონია შეძლეს დასავლურმა მასონურმა წრეებმა რომ ორი პარტია დაამკვიდრეს ქვეყანაში, ორთავე მათი განწყობის, ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, ყველაფერი თამაშია, რაც ახლა ხდება დემოკრატიის მეორე არჩევნები და სხვა, ზუსტად ისე როგორც დასვა, ასე იგი შედეგები რუსთავი ორმა 6-საათიანი ეგზიტ პოლების მიხედვით, ზუსტად ის 3%-იანი კი არა, ზუსტად ის შედეგები დაჯდა ქვეყანაში, თბილისში, ქუთაისში და სხვაგან და სხვაგან. რუსთავი ორი საიდანაც იმართება და ვისთანაცაა დაკავშირებული ძალიან კარგად ხედავთ ეს ყველაფერი არის დემოკრატიის თამაში და არა დემოკრატია 4 საყრდენი ქონდა საქართველოსში ნაციონალურ მოძრაობას და ამ 4 საყრდენზე დგას ქართული ოცნებაც რა იყო 4 საყრდენი პირველი ეს იყო ესე იგი ყველა ერთ-ერთი მთავარი ეს იყო ყალბი ეროვნული პათოსი
ყალბი ეროვნული პათოსი, მეორე იყო სოციალური დემაგოგია, მესამე იყო პოლიტიკური კორუფცია და მეოთხე იყო დემოკრატიის თამაში. მე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ყველა ეს არჩევნები, ყველაფერი არის იქეთკენ მიმართული, მე რომ მოაბრუნო ნაციონალური მოძრაობა, მე ისევ ქართული ოცნება და ასე ათამაშობს ორი პარტია ერთმანეთში, მაგრამ დამამთავრებელ ნაწილში ჩემი გამოსვლის ვეუბნები ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მაფიოზების ხელშია დღეს ყველაფერი. თუ თქვენ გინდათ ებრძოლოთ მაფიოზებს, შემოდგომამდე დაადასტურეთ ეს. მე თემურ შაშიაშვილი გეუბნებით, რომ 40 მილიონი ყოველწლიურად 4-5 წელია ბიუჯეტიდან არის მოპარული ან არასწორად დაბხარჯული. დაახლოებით 160-180 მილიონ ლარზია ლაპარაკი ბატონო ბიძინა და თავრობის თავმჯდომარეს მინდა უთხრა. 160-180 მილიონი ლარი. თქვენ როგორ ფიქრობთ? ესე იგი, ან მე ვტყუი ვარ, ან არ გაინტერესებთ, რომ ვთქვათ, მე თქვენთან შეხვედრის არავითარი სურვილი არ მაქვს, მაგრამ არ გაინტერესებთ, რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი ნახოთ ადგილებზე რა მდგომარეობა არის. მე გეუბნებით, რომ წყარსადენში რო 64 მილიონი ხდით, ესპანელები რომ აკეთებენ ამას, 5 მილიონად რო 10-ჯერ მეტი სამუშაოები შევასრულეთ და რო დაქირავებული ყავთ ხალხი, არ იცით რომ ამის უკან სერიოზული კორუფციაა? არ იცით რომ თქვენი არჩევნების დროს მეწარმეები რითხავთ გაჩერებული, რომ აი ეს მოაგებინებენ ტენდერებს? წინას არ 10 გვარს და საერთოდ 50-მდე ადამიანის გვარს, რომლებიც ჩემთან იყვნენ, გუბერნიის სხვადასხვა სამსახურებში მუშაობდნენ, თამაშობდნენ. ესე იგი, ამ მამაძაღლობით შეინარჩუნეს ძალიან ბევრი რამ ყველა მთავრობასთან და ყველაზე მძიმედ იბრძოლეს ახლა ჩემს წინააღმდეგ, იმიტომ რომ მათ იცოდნენ, რომ ყველაზე მძიმე მათთვის იქნებოდა ჩემი გამარჯვება. თქვენ სანერვიულოდ ახლა უფრო გაქვთ საქმე, როდესაც გამარჯვეთ, იმიტომ რომ არც ხალხი მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ასე იპარპაშოთ. მინდა ვიფიქრო, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და განსაკუთრებით ბატონი ღარიბაშვილი მოიკითხავს იმას, რომ ასე უშიშროება არ შეიძლება აპარპაშო რაიონებში, როგორ არის და როგორც არის და ასე არ შეიძლება მაფიოზები დააჯინო ქვეყანას თავზე. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სიებს გადახედეთ, სიებს რა ხალხი ყავთ და თქვენ ვერ ხედავთ ჩიგ ვერხედრიონელებს, ვერ ხედავთ იქ ფულიან ხალხს. ერთი თვირის წინ რომ რესტორანში 150,000 დოლარი გადაიხადა და მეორე დღეს რომ არჩევნების სიაში მოხვდა თქვენთან, არ ცხვენიათ ამისთვის აგირჩია თქვენ 1 ოქტომბერს ხალხმა, რომ ასეთ ხალხს მიცეთ ხმა და ასეთ ფულიანები დააჯინოთ ქვეყანას თავზე? ძიმე მდგომარეობაში იგდებთ საკუთარ თავს, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა მთლიანად ქვეყანა. ამ ხალხს ეხლა აფრთხილებდნენ, რომ გახსოვთ 2003 წელში მილიონი რო არ მიიტანა და ამდენიმე გვარს ეუბნებოდნენ, ჩხაიძით დაწყებული ბერნეს მილიონი არ მიიტანა და 20 და 30 მილიონი მიოტანინეს, მოიტანეთ ფულები, დაყაჭეთო, როგორც შევარნაძე მოთხრა ერთხელ, თორემ ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ძალიან დაყაჭეს ფულები და აღმოჩნდა, რომ გარკვეულწილად შედეგებს მიაღწიეს და მინდა ერთი რამ აღნიშნო, რომ სამუშაო ადგილი შევქმენი ქუთაისში, ჩემი საარჩევნო მარათონში ჩაბმით 1500-მდე კაცი დასაქმდა დამატებით კოორდინატორებად. ეს არის კატასტროფა, რასაც კოორდინატორები ქვია და ბატონ ესე იგი კარგ ფეხბურთელს, მაგრამ შტაბის თავმჯდომარე ვინც იყო, მინდა უთხრა, რომ სირცხვილია, როდესაც თქვენ ამართლებთ იმას, რომ პოლიტიკა საერთოდ სულ პოლიტიკისაგან როგორ ჩანს შორსახართ, რაც მალე წახვალთ პოლიტიკიდან და თუნდაც ბიზნესში გადახვალთ, სადაც პრაქტიკულად ახლა თქვენი ხელისუფლებაში ყოფნით, თქვენ ბიზნეს უფრო ამაგრებთ, ვიდრე თქვენ ენერგეტიკას ხედავთ. მინდა გითხრათ, რომ ის, რაც თქვენ თქვით, ეს არის უკვე დანაშაული, რომ კანონით არიშჯება ქალები რომ დგანან იმასთან, რა ქვია, ეს საარჩევნო უნებთან. კანონით არიშჯება, მაგრამ გაყალბების ისეთი ტექნოლოგიები და ამ კვიდრა მოქალაქეთა კავშირის ეგრეთ წოდებულმა რეფორმატორულმა ჯგუფმა, რომელიც განვითარებაშია და სრულად ახალი ტექნოლოგიებით წელს მოხდა კარუსელი დატრიალდა ბატონებო და რომ მიდიოდნენ იქ, შევსებულ ბიულეტენს აძლევდნენ, იმიტომაა დაკარგული ეს ბიულეტენები და გამოდიოდნენ და ცარიალ ბიულეტენს აბარებდნენ იმ გუნდებს, რომლებიც იქ იდგნენ, სურათებს აბარებდნენ და ვის მიქონდათ ტელეფონები გადამღები, რომ გადაიღოთ, რომ ვის მიცეს ხმა გარკვეულ ნაწილს. 1000 დაპირებებია მიცემული. ეს სამწუხარო ის არის, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ხალხი არჩევანს ვერ აკეთებსო. ბატონო ბიძინა, არჩევანს აკეთებენ იმ აკეთებს იმ ქვეყანაში ხალხი, სადაც საშუალო ფენაა ძლიერი. მე მეგონა, რომ თქვენი მოსვლით საშუალო ფენა გაძლიერდებოდა. თქვენი მოსვლით დიდარი კიდევ უფრო მდიდარი გახდა და ღარიბი კიდევ უფრო ღარიბი გახდა ამ ქვეყანაში. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ არ ფიქრობთ ნამდვილ დემოკრატიაზე. ნამდვილი დემოკრატია არის არა კონტროლში, ნამდვილი დემოკრატია არის არა ვინმეს კრიტიკაში, ნამდვილი დემოკრატია არის იმ ქვეყანაში, სადაც ხელისუფლება ფიქრობს საშუალო ფენის შექმნაზე.
თქვენ არ ფიქრობთ, არც გიფიქრიათ, თქვენ გაწყობთ ეს მშიერი ადამიანები, იმიტომ რომ დილით 30 ლარი თუ ღირდა, ესე იგი ხმას აღამოს უკვე, როდესაც ატყობნენ, რომ აღარავის ჭირდებოდა, ბევრს არ ჭირდებოდა, მათ ხმა 15 ლარი გახდა და ამ ხიზნებმა განსაკუთრებით ძალიან რომელსაც დიდ პატივს ცემ, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, აფხაზეთშიც თავრობის თავმჯდომარეები რა ირჩიეს და პარლამენტის თავმჯდომარეს მოადგილე ერთმანეთს ხოცავდნენ და საქართველოშიც არჩევნებზე ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენენ 15-20 ლარიანი, ვთქვათ 15-20 ლარი თქვენ შეგიძლიათ ჩვენ სერიოზული ანალიზის საფუძველი გვაქვს. ვარ ბედნიერი რომ ამ სულელურ არჩევნაზე არ მივედი, ესე იგი სასამართლოზე მოვედი ჟურნალისტებთან და ვამბობ, პოლიტიკური ყაჩაღების პარპაშია ქვეყანაში, 10% ინტელიგენციისა დადგა სააკაშვილთან, 90% ამ შემთხვევაში იყო გარიკული, იმ 90%-დან 10% დაუპირისპირდა, შეძლო მოსულიყო ხელისუფლებაში უკვე და გაიუმჯობესა მდგომარეობა ბიძინა ივანიშვილთან გვერდით დგომით. აი 20%-ია ინტელიგენციის, რომელიც ან სააკაშვილთან გვერდით დგომით, ან იმასთან, რა ქვია, ბიძინა ივანიშვილთან გვერდით დგომით მშვენივრად გრძნობს თავს. 80% ინტელიგენციისა არის უგულებელყოფილი, დღეს დადგა დრო, რომ ქვეყანაზე იფიქრონ იმ ადამიანებმა, რომლებიც არავის მონობას არაპირებენ, არავის ფერქვეშ გაგებას არაპირებენ, არც სააკაშვილთან იყვნენ ფერქვეშ გაგებული და არც ესე იგი ივანიშვილთან არიან ფერქვეშ გაგებული. ვინც ან ერთს ან მეორეს გაეგო ინტელიგენციიდან ფერქვეშ, ისინი უვარგისი ადამიანები არიან მომავლისათვის. და აი ამიტომ ჩვენ დღეს რეალურად ვჭირდებით საქართველოს და არა ვინმე რომელიმე პოლიტიკურ პარტიას. თუ გვინდა რომ იმ ორი პოლიტიკური ძალის პარპაში, ამ მასონური ორი პოლიტიკური ძალის პარპაში არ გაგრძელდეს ქვეყანაში. დარწმუნებული ვარ, 8 ივლისს, როცა ღია შეხვედრა იქნება ამ საინიციატივო ჯგუფის, ბევრი რამ გამოიკვეთება და ეს შემოდგომა დაარწმუნებს ბატონ ბიძირა ივანიშვილსაც და დაარწმუნებს ბევრი ინმეს, რომ საქართველო არ არის სათამაშო ქვეყანა და სათამაშო ქვეყანას ნუ ექცევიან ისე, როგორც სათამაშო ქვეყანას. პოლიტიკოსებს დაკარგული გვაქვს ავტორიტეტი იმის გამო, რომ ყველა რაღაცას ვამართლებთ ჩვენს იმას, თქვათ, ცუდ შედეგებს მე არაფერს არ ვამართლებ. მე ვარ ბედნიერი, რომ მონაწილეობა მივიღე. მადლობა ქუთაისელებს იმ თბილი და კარგი შეხვედრებისათვის. მე ვარ ბედნიერი, რომ ბევრი რამ დავინახე და ვერ დავიჯერებდი იმას, რომ ეს საკუთარი თვალით არ მენახა. მე ვნახე არნახული შიში ტელეფონზე საუბრის, მე ვნახე არნახული შიში სააკაშვილის დროს არ იყო ასეთი, რომ ვინმე ოფისში მოსულიყო დაგლაპარაკებოდა. მე ვნახე იმაზე მეტი შიში, ვიდრე ვთქვათ ეს იყო მაშინ, როდესაც ტელეფონებზე მოსმენა იყო. არაფერი იცვლება ამ ქვეყანაში. მასადამე 1 ოქტომბერმა გადაარჩინა მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა და არა საქართველო. საქართველოს გადარჩენა წინ გვაქვს. დიდი მადლობა. ბატონო. ამ საინიციატივო ჯგუფის შემადგენლობასაც ნახავთ და ესენი არ არიან, ვთქვათ, ისე ცნობილი და გამორჩეული პოლიტიკოსები, ესენი არიან სწორედ იმ ინტელიგენციის წარმომადგენლები, რომლებიც თვითონ ხედავენ, რომ ასეთ მდგომარეობაში, ასეთ ყოფაში ცხოვრება შეუძლებელია. ისინი არაპირებენ ვინმე პოლიტიკოს ფერქვეშ გაეგონ, ისინი აპირებენ იმას, რომ რაც შეიძლება, ესე იგი, გაძლიერდეს ქვეყანაში კონტროლიც და გავლენაც ხალხზე. მე ჩვარმეპარება იმაში, რომ შემოდგომა ალბათ და მე დარწმუნებული ვარ, რომ 1 ოქტომბერს, ანუ იმ ორი წლის თავზე, რომელიც ბატონ ბიძინა ივანიშვილს საამაყოთა აქვს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს მოსთხოვენ პასუხს, რაც დაპირდა, როგორ შეასრულა. და ძალიან ძიმამდე ეს საინიციატივო ჯგუფი იქნება სწორედ ამ საინიციატივო ჯგუფი, რომ ყველაფერი გააანალიზოს, ყველაფერი ზუსტად ხალხთან შეხვედრებით და ბიძინა ივანიშვილს მისი ტრიუმფის დღეთ რომ თვლის. აი იმ დღეს უთხრას ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ რაც აქვს მთავარი სათქმელი ხალხს. მე არ მინდოდა ამის ის, რადგან თქვენ ეს მკითხეთ. მე მინდა გითხრათ, ერთი წუთი მჭირდება მხოლოდ, რას ნიშნავს ილუზორული და რეალური ბიძინა ივანიშვილი. გაჭირვებამ, მძიმე ყოფამ, სააკაშვილის რეჟიმის მიერ დამკვიდრებულმა უიმედობამ შეგყარა, სწორედ რომ შეგყარა მხსნელის ძიების გზაზე და ბიძინა ივანიშვილთან და მის ფულთან მიგვიყვანა. ამ მდგომარეობაში ყოფებმა შევქმენით ისეთი ივანიშვილი, როგორიც ის სინამდვილეში არ იყო და არც არის. მთელი ტრაგიზმი იმაშია, რომ ბიძინა ივანიშვილმაც ირწმუნა, რომ ის ისეთია, როგორიც ჩვენ შევქმენით. ირწმუნა, რომ ის მხსნელია. ილუზორულმა წარმოდგენებმა დაანგრია, სრულად გააქარწყლა ბიძინა ივანიშვილის შესაძლებლობა, რომელიც მას რეალურად ჰქონდა და შეიძლებოდა საქვეყნოდ გამოქვეყნებულიყო.
իլուզորուլ մա բիզինա իվանիշուլ մա դա համարցխա ռիալուրի բիզինա իվանիշուլի, իլուզորուլի բիզինա իվանիշուլի արի կվերնիս ուբեդուրեմա ռիալուրի բիզինա իվանիշուլի իկնեմոդա դար չեպա դղեսած գիտև ռաղաց մումենչի դրու ադաստուրեպսում մարդվիս ես մախինջի սիստեմա միզգան իմարդեպը, ես Սահակաշուլի սիստեմա, Մասոնուրի սիստեմա, արձարես գասակվերի, ադգան Սահակաշուլիս դա իվանիշուլիս պրակտիկուլա թերց ընտրի դան իմարդեպիան, Պիքրով շեմոտգում ամոձրովիս մզլավ կոնդուրեմց կամուկեց, դամիս էրդի դիդի սաղդենի էրունուլի կանցխովիս կութայիսի իկնեմը սորետ, ամ կանցխովի թիկրիվեբիան ես արի կանցխովիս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 ի
გააკეთები, ერთი კი გააკეთა ის რომ დიდრები გაამდიდრა, თავის ქონება დაიბრუნა, არავითარი სამართლიანობა არ დაადგინა, ღარიბები კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ცხოვრობენ, ვიდრე ცხოვრობდნენ.